უდიდესი მადლობა ყველას, ვინც კითხულობს ძეგას. დანიელი. კურტკა სადაც გაქვს დედი, კურტკა იქ არის. მოკლედ ჯერ კვლავ არ იციან, მეოთხე თუ მეხუთე დღე არის რაც აქ ვართ და ჯერ თუ მეოთხე დღე, მოკლედ დღე ჯერ კვლავ არ იციან. როდის გაწერენ დედას. ჯერ მაინც კიდევ მაინც ვერ დადის, ანუ გუშინ. აი დედი, სახელურში არის, სახელურში ნახე? სადაც ვძებ ხოლმე. და როდის გაწერენ ჯერ კვლავ არ იციან. სახელურში დე. გუშინ მთელი ღამე არ უძინა, ძალიან აგრესიული იყო თურმე დედა. ჩვენ ღამე წავედით და მერე საერთოდ არ უძინა. სახელურში დედი კურტკა აიღე, კურტკა და სახელურში არის. და მთელი ღამე არ უძინა, ძალიან აგრესიული იყო ახლა. ახლა ძინავს ესე ზიდადაში უბრალოდ ესე იშმუშნება ხოლმე თორე ისე ეძინა. მიერთვა საქმე რომ მოვედი, ისე იჯდა საერთოდ ეგ წინ ედო საჭმელი ჩვენ რომ მოვედით და სავსმე და მიერთვა ყველა დღეს ეს გადმომიგდეო. ჰა. გასართობი ნახა ქუდი. ჰა. კი კიდევ იზოლაციაში არის დედა, ამიტომ ვართ ესე ყვითელი. იმიტომ გვაცვია. და მაგით არ შეიძლება გასვლა ხო იცი დე, უნდა გაიცხადო ეგრევე. ეს ჩემი ჩაი. Why can't I go out with him? არ შეიძლება ბებო ხო იცი იზოლაციაშია. მოკლედ ხვალ იმედი მაქვს შეგვატყობინებენ. ექიმი გვეტყვის. This. რა ხდება, რატო აქვს დედას ასეთი ტკივილები? ფეხის, ნაოპერაციები ფეხის. და ზოგადად, როდის გამოწერენ და ასე შემდეგ. იმედია ხვალ გვეცოდინება, დღეს ეგ თან მამით რომ კვლავ ჯერ ექიმს არაფერი უთქვამსო და ვნახოთ. This. წამს და მჯერა ღმერთის ბენდობით. ჰა, ოპა! No. რამე თუ სიახლე იქნება, აუცილებლად შეგატყობინებთ. აბა, დროებით..